მოგესალმებით, ამ ვიდეოში ვისაუბრებ Open RAN-ზე. 5G-ს რევოლუციამ ჩვენი ცხოვრება შეცვალა, მაგრამ რა დგას ამ სწრაფი და საიმედო კავშირის უკან? წარმოიდგინეთ, რომ მობილური ქსელი არის რთული მექანიზმი, სადაც თითოეული დეტალი მნიშვნელოვანია. სწორედ აქ შემოდის Open RAN ტექნოლოგია, რომელიც ამ მექანიზმის რადიკალურ ცვლილებას გვპირდება. Open RAN ანუ ღია რადიო წვდომის ქსელი არის მობილური ქსელის ძირითადი კომპონენტი, რომელიც ფიჭურ კავშირს უზრუნველყოფს. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის ანტენებისა და პროგრამული უზრუნველყოფის კომბინაცია, რომელიც ჩვენ სმარტფონებს და მოწყობილობებს ქსელთან აკავშირებს. მაგრამ რატომ არის Open RAN ასეთი მნიშვნელოვანი? ტრადიციულად მობილური ქსელები აგებულია ერთი კონკრეტული კომპანიის ტექნოლოგიებზე, რაც ოპერატორებს არჩევანში ზღუდავს. Open RAN ამ შეზღუდვას ხსნის და მათ საშუალებას აძლევს სხვადასხვა კომპანიის ტექნოლოგიები ერთმანეთს შეურიონ. ეს არა მხოლოდ მეტ არჩევანს გვთავაზობს, არამედ ხარჯებსაც ამცირებს და ინოვაციებსაც უწყობს ხელს. წარმოიდგინეთ, რომ თქვენს ხელთ გაქვთ შესაძლებლობა ააწყოთ მობილური ქსელი, რომელიც საუკეთესოდ შეესაბამება თქვენ საჭიროებებს. სატელეკომუნიკაციო კომპანიებისთვის Open RAN ნიშნავს ქსელის ოპტიმიზაციისა და ხარჯების შემცირების შესაძლებლობას. მომხმარებლებისთვის ეს ნიშნავს 5G-ს უფრო ხელმისაწვდომ და სტაბილურ კავშირს, ხოლო მომწოდებლებისათვის ეს ნიშნავს ბაზარზე შესვლის ახალ შესაძლებლობებს. რა თქმა უნდა, Open RAN-ს თავისი გამოწვევები აქვს, მაგალითად ტექნოლოგიების ინტეგრაცია, უსაფრთხოების უზრუნველყოფა და გამოცდილების ნაკლებობა გარკვეულ სირთულეებს ქმნის. მაგრამ მიუხედავად ამისა, Open RAN არის მომავლის ტექნოლოგია, რომელიც მობილური ქსელების რევოლუციას გვპირდება. ეს არის ახალი ერა, სადაც კონკურენცია, ინოვაცია და ხელმისაწვდომობა განსაზღვრავს ჩვენს ციფრულ მომავალს. მადლობა ყურადღებისთვის. მოგესალმებით, ამ ვიდეოში ვისაუბრებ Open RAN-ზე.